აფრიკაში ქრისტიანთა დევნა გრძელდება. გასულ კვირას ბურკინა-ფასოში ახალმოქცეული 15 ქრისტიანი მოკლეს. სასტიკი დანაშაული მაშინ მოხდა, როცა ქრისტეს რჯულის მიმდევრები მოსანათლად ტაძარში მიდიოდნენ. სამართალდამცავთა განცხადები დანაშაული რადიკალური ისლამის მიმდევრების მიერ არის ჩადენილი. აღნიშნულ ინფორმაციას გამოცემა Christian Today ავრცელებს. როგორც სტატიაში უკითხულობთ, ტრაგედია მალის საზღვართან ახლოს, უდალანის პროვინციაში მოხდა. მომხდარზე პასუხისმგებლობა ამდრომდე არცერთ ტერორისტულ დაჯგუფებას არ აუღია. აღსანიშნავია, რომ ბურკინა-ფასოში ბოლო წლებში მსგავსი ტიპის შემთხვევები მნიშვნელოვნად გაიზარდა. ბოროტმოქმედები ძირითადად ტერორისტული დაჯგუფებების, ალ-ქაიდასა და ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს წევრები არიან. ბურკინა-ფასო ერთ დროს იყო ქვეყანა, სადაც სხვადასხვა რელიგიის წარმომადგენლები კეთილმეზობლურად ცხოვრობდნენ. ხალხი ერთმანეთისადმი შემწყნარებლობით გამოირჩეოდა, მაგრამ უკვე დიდი ხანია აქაურობა ბოროტმოქმედთა არენად იქცა. შეიარაღებული ფანატიკოსები განსაკუთრებული სისასტიკით გამოირჩევიან რელიგიური უმცირესობების, განსაკუთრებით კი ქრისტიანებისადმი. ხოცავენ უდანაშაულო მოქალაქეებს, ძარცვავენ და ანადგურებენ სახელმწიფოს ქონებას. ნათქვამია ორგანიზაცია საერთაშორისო ქრისტიანული კონცერნის განცხადებაში. დაწესებულების წევრების განმარტებით, ბურკინა-ფასოს ხელისუფლებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ ქვეყანა მეორე ნიგერია დარგა დაიქცეს. ქრისტიანთა უფლებების დამცველი საერთაშორისო ორგანიზაციების აქტივისტების განმარტებით, ხშირია შემთხვევები, როცა რადიკალური ისლამის მიმდევრები ანადგურებენ ტაძრებს, სხვა აღმსარებლობების ადამიანებს კი რჯულის შეცვლას აიძულებენ. მათ კი, ვინც რწმენისადმი ერთგულებას გამოიჩენს, სასტიკად უსწორდებიან. ქვეყანაში ხშირია შემთხვევები, როცა ბოროტმოქმედები თავს ესხმიან იმამებსაც. მიზეზად კი იმას ასახელებენ, რომ ტრადიციული ისლამის მიმდევრები რადიკალების არასწორ შეხედულებებს არ იზიარებენ.